Koronavirusis გავრცელების საფრთხის გამო ტელეინდუსტრია საგრძნობლად დაზარალდა. Ცნობილი ვარსკვლავები ტურნეებსა და კონცერტებს ერთმანეთის მიყოლებით აუქმებენ. რეიტინგული ტელეშოუები გადაცემებს წყვეტენ. დისნეის მიერ გადაღებული მულანის პრემიერა გადაიდო. ფორსაჟის მეცხრე ნაწილს კი ერთ წელში ვიხილავთ. ასევე გადაიდო ჯეიმს ბონდის დასკვნითი ნაწილის მსოფლიო პრემიერა. გაუქმდა ბროდვეის წარმოდგენები ტელეშოუებმა კი გადაღებების წესები შეცვალეს. საუბარია ისეთ გადაცემებზე, როგორიცაა Ellen DeGeneresისა და Jimmy Fallon-ის შოუები. Სულ ცოტა ხნის წინ შოუების წამყვანებმა გადაწყვეტილება მიიღეს, რომ გადაცემებს დამსწრე საზოგადოების გარეშე ჩაწერენ. Გადაიდო ასევე ამერიკული ტალანტების შოუ. დროებით გაუქმდა დილის შოუ, სადაც მთავარ როლს ჯენიფერ ენისტონი და რის უზერსპუნი ასრულებენ. რაც შეეხება გადადებულ ტურნეებს, სხვა ვარსკვლავებთან ერთად სულ ცოტა ხნის წინ შოუები ბილი აილიშმა, შერიმ, პოსტ მელოუნმა და ქანთრი მომღერალმა კრის სტეპლტონმა გადადეს. მიუხედავად ასეთი მასშტაბური ცვლილებებისა, დასავლური მედიის წარმომადგენლები ისევე როგორც რეიტინგული შოუების წამყვანები იმედოვნებენ, რომ ჩოუ რეჟიმში მუშაობას 30 მარტიდან გააგრძელებენ. სულ ცოტა ხნის წინ ინფორმაცია გავრცელდა, რომ ჯეიმს ბონდის დასკვნითი ნაწილის პრემიერა კორონავირუსის გამო გადაიდო. ახლა კი ვიგებთ, რომ ჯეიმს ბონდის გოგოს დენიელ კრეიგის პარტნიორს მსახიობ ოლგა კურილენკოს კორონავირუსი დაუდასტურდა და ის საკუთარ სახლში კარანტინში იმყოფება. ამის შესახებ Daily Mail-ი წერს, როგორც ჩანს, 40 წლის მსახიობს სუსტად გამოხატული სიმპტომები აღენიშნება და ის სახლში მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. ცხელება და დაღლილობის შეგრძნება მაწუხებს. გაუფრთხილდით თავს და ამ ყველაფერს სერიოზულად მოეკიდეთ, წერს მსახიობი. ამერიკელმა რეპერმა 50 Cent-მა Instagram-ის საშუალებით გამომწერებს რჩევა მისცა. 44 წლის რეპერის აზრით, კორონავირუსს რეგულარული სექსი ამარცხებს. აღნიშნული პოსტის კომენტარებში არტისტმა თავისი კოლეგა რეპერი Young M მოინიშნა და დაწერა: "მაშინ ჩვენ არაფერი გვემუქრება." მოსალოდნელი მსოფლიო კინოპრემიერებიდან ქართველი მაყურებელი ყველაზე მეტად ალბათ ფორსაჟის მეცხრე ნაწილს ელოდა. როგორც იცით, ფილმის გადაღებები საქართველოში აგვისტოსა და სექტემბერში 5 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. როგორც ჩანს, ჯერჯერობით ვერ ვიხილავთ თუ რომელ ადგილებში მოხდა ლეგენდარული ფილმის გადაღებები. ფილმის პრემიერა კორონავირუსის მიზეზით შექმნილი ვითარების გამო 1 წლით გადაიდო. მისი მსოფლიო პრემიერა 2020 წლის 22 მაისს უნდა შემდგარიყო, თუმცა მას 2021 წლის აპრილში ვიხილავთ. უნივერსალისტვის ეს რთული გადაწყვეტილება იყო, თუმცა ეს საუკეთესო გზაა ფილმის მაღალი შემოსავლისთვის. წერია ფორსაჟის Twitter-ის გვერდზე.